Intros musica. What up? It's back. Gamarjoba khalko, rogor bzandebit, dagibrundit momdevno videoti. Dges ikneba zan sainteresov video, sadats mtliani vizuali sheetsvleba chems mankanas. Diakh, chemi merani, chemi mkhetsi, chemi audi, sul sva vizualis dadgeba dges. Svat shoris am videos sponsori aris zgapo. Raudan gasakvili sar unda ikos. Da magasats ganaghebt tu rato. Chavidet mankanastan da agixnit qualapers. Gesmit tu ara, magram dges ai amis vizualis u sheitsleba. Saerto radikalurat. Rato. Ase gamoiqureba ekhada videos bolos ikneba saerto tskhanaeri. Sanam sheitsleba zgapos unda gauarot, mankana gavritsot da ketpit. Bicho, rogor uberavs ra, ari es. Okay. Let's go. Mezoblev miqurebenes asaketebs, mara. Egarapir. Gavtsminot kamera. Isit unakhot kai khatsiadze aris tu ara, antebs tu ara checks. Aba davai da ikoke. Okay, kai khatsiadze ara, checks antebs. Ara ushavs. Ara da gushin arantebda kai khatsiadze iqo, ara. Egarapir. Let's go, zgapos gauarot da ik agixnit tanarchens. Opa, checki chakra. Da amasobashi zgapostanats movodit. Ekha mova bumberazi katsi da chagvizdeba tsavalt. Am videos kadegebas ditkhans veldi da imedia tkens mogetsonebat. Sabolo jamshi rezultatits kai gamova. Sheni titi. Izle, bro, ukatsna. What why is rar? Is it good? Aretewa, chem mankanashi aretewa. Bazariera. Როგორია? Тхვიც მოგესალმა. ხო, გამარჯობა ზღაპოს. მოკლედ, როგორც ითხარით, დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის ზღაპო. ზღაპოში. რა და რა დაგვიდგამ. და ვიდის. მომიდო მაგ ის ორსაწოლიანი სიდენია. მოკლედ, სასტაო, დღეს ჩვენ მანქანას ვასტიკერებთ. უკეთებთ ზოლებს. ზებრა უნდა გავხატოთ. და აი ამ კაცის თამადობით მოხდება ეგ და ამ კაცის კაცობა. შე შეუთამაში და მე ავიდა ეგ. რა შეიძლება საქმე ხა ჩემო საყვარლებო და ჩემო ჯიგრებო. ზაპომ შექმნა თავისი ანუ ონლაინ სააგენტო რა ქვია და სარეკლამო. აბარა. ონლაინ სარეკლამო ზღაპოს, სადაც მანქანებს ხა უკეთებს ესე სერვისს, რო სტიკერს არჩევთ თქვენ დიზაინით ზღაპო. აკეთებს და გისტიკერებთ მანქანას. აქ სადმე ნახავთ ლოგოს რა. ხო, ათკრაფტი ქვია ონლაინ სარეკლამოს ლინკები აღწერაში იქნება. უეჭველი უნდა გადახვიდეთ და დაალაიქოთ. საკმაოდ კარგი ფასები აქვს ხათ შორის და ძალიან კარგად იმასზე ასტიკერებს ზღაპო. გამოსდილება აქ მაგაში ჩემი ოპერიდან მოყოლებული კიდე ბევრ მანქანაზე გაკეთებული. მოკლედ, აღწერაში იქნება ყველაფერი. უეჭველი გადადით, გადაათვარიღილეთ დიზაინები შექმნით თქვენი და შეუკვეთეთ. მოკლედ, მისაღებ ფასებშია ყველაფერი. ახლა კი წავალთ მანქანას გავრეცხავთ, იმიტომ რომ საშინელად გამოიყურება სტიკერი არ დაეკროპა. ეს რა, რა მანქანა? Ei, devășit mașină, zamrăți gaușii, gnahot kide. გარეთხილია, ვთო, ეხლა მივხედავთ ამის გადაკრას. გავამშრალებ და გავიყვან გადასაკრავ ადგილას. ნახე იმენა. მანქანაც კრიალებს. ახალია, ვთო. შენია ძმა. დავაი, ვაგზელებ. так, ზღაპოს ამზადისშია. თემებშია იმენა. ზოლები გაყავს რო და სტიკეროს და მოკლედ მაგას ამზადის საკეთებს. პროფესიონალია იმენა. პროფესიონალია იმენა, ყოველზე რა და იმენა მხეცი ვიზუალი ექნება მანქანას. აი ესე გამოიყურება ჩვენი სამზადისი. შენ მაცადე. შენი ფანი ვარ ძმა. ტენი წავუღე. დაგათვარიელებინებთ მანამდე მანქანას იმენა ნახე. გარაცხილი რა ლამაზი ყოფილა რა. кай ხანი არ გამირეცხავს ვერ მოახერხე. იმენა სიმო. არა მეواسება ჩემი მანქანა იმენა რა. Un jefe es.
Ეხა პროსტა ისეთი მაგარი ვიზუალი მოუფიქრეთ, რომ აი ძალიან მომეწონა. აჰა, პატარა sneak peek-ი. ტიზერი პატარა იმისთვის, თუ რა უნდა დაეკროს. მიხვდით ალბათ ხო, რომ ეპიკობა გამოვა. ეპიკობა გამოვა, არ გაიქცეს. არ გაიქცეს ძმო. აი, მივეხმარები ცოტა მე გავგზავნე. Так, პირველი ხაზი გავლებულია და უკვე ძალიან მაგრა გამოიყურება, ამას შეხედეთ. აი, ძალიან მხეცი ვიზუალი ექნება. აი, ძა. Че ვაცადე? ეს რაპორი იმენა ექშენშია. ველოდებით მოვლენების განვითარებას. მე არ ვიცი რას ვაკეთებ ვეხმარების ზღაპოს, მაგრამ ნახე, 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 რა საკაიფოა ნახე უკვე. იმენა უხდება. ბიჭო, გამოწიემეთ კი? ჯერ დავამთავრო. აი, არ დაგიფთარებია? ამას შეხედეთ პროსტა. აი, აი, აი აქედან უკვე მანქანა იძენს რაღაცა სასწაულ ვიზუალს. სააღოს, რა. ხარ ესეც რო გინდა, ესეც. არ მინდა, ე, კაცო, შავები კარგია. ნახე რა მაგარია პროსტა. მე ძალიან მომწონს, მოუფილი ვარ და ეს რა თქმა უნდა, ამით არ დამთავრდება. კიდე ეკრობა რაღაცები, ასე რომ მოაგზელებთ. მას შეხედეთ. ძალიან პიზდეცი გამოდის. ძალიან მაგარია საღოლ ზღაპო. იმენა საღოლ ზღაპო. და ეს წესით კრიშაზეც გადმოვა სახურავზე. ნახოთ, აქაც მზად არის. იმენა მოუხდა. რაღაცები დაემატება კიდე. ჩვენ ოფიციალურად სპორტული მანქანა ყავს, არ მაინტერესებს. აუ რა მაგარია, მართლა მაგარი გამოიყურება. აბა თქვენ ახლა ამას დამიხედეთ როგორია. ზღაპოს აქვს ოქროს ხელები. ამას შეხედეთ რა მაგრამ მოუხდა. აი ძალიან შენიერი ძალიან დიალოგია მე თვითონ კითხავთ. მადლობა ათკრაფტს. შენ რა დაგვიწერე აქ? არ მაინტერესებს მაინც მაგარია. აუ რა მაგრამ მოუხდა ეს ნაწილი ზღაპო. ძალიან გიჟობა. უმხეცესი აუდი გამოდის. აი ხა შეიძლება მართლა მარცხი მომივიდეს, იმიტომ რომ ნახე რა მაგარია. აუ რა მაგრა უხდება, მაიც ეს დავკეტო. შეხედე. ძალიან ჯიგრობა ბიჭო. გამოიწერთ არხი, დამაფოლოვეთ იმაზე ინსტაგრამზე, ხო? მე არ დამაფოლოვო. შე ეს არა, კაცო, ათკრაფტი დააფოლოვეთ. ნახე რა მაგარია. მე მაგოფილი, მაგოფილი მომხმარებელი ვარ. და ეს არის ფინიშ პროდუქტი. მაიცა ხაზები და მაიცა ერთი წამი. აი ეს მოდის ზემოდან ერთი პატარა ხაზი, იმიტომ დიდი არ მოუხდებოდა. და ეს ქვემოდან. მაიცა მოდი წითელი ჩა. ძალიან მაგარი. არ მინდა, არ მინდა ძმა. მაგარი იქნება. ნახე იმენა და ბრენდილი Slender BM-ი და Instagram-ი. აქ ეს პატარა სკოჩი გაცავთ. იმენა ძალიან მაგარია. მადლობა ზღაპოს. так. წარმატებით ჩაიარა მგონი ყველაფერმა. აი ეს არქი გამოიწერო თქვი რა. ო, ათკრაფტის ლინკი იქნება აღწერაში, ვერაფერს ხედავ ზემანათებს. დაუბრუნდეთ საკაიფო თაუდი. ანუ სადა არის არაფერი ზედმეტი რო არ აქვს ისე გვალის საერთო ჩეცვალა. მოკლედ, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, მადლობა რომ ბოლომდე გამოყევით და უყურეთ ბოლომდე. გამოიწერეთ არქი თუ ახალი ბრძანდებით, ათკრაფტის ლინკი აღწერაში იქნება. გადათვალეთ მათი ნამუშევრები. დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ეს მასვე იქნება.